Ya. Minga agra plakati. Sami kan nasional mızra bir şey. Ben sana çık. Ben sana ayırsın bakva. Bertwaiden როგორ ახალ? Ала, შეგეკითხეს თქვენ რომ თუ შეიძლება გაკრაო? Ну, ყველა ყველა საკუფლება გასაცუნდა, მაგრამ ხვენი საკუთრება და თქვენ მიეცით ნება? კი, ვინ ხოვარ? არ მიცი. ნახტება გამაგრდა. ნახტება გინდა აკრა გვაინტერესებს. აკრა და ისევ მაგრამ ახალგაზრდა ბიჭები თქვენ განება ფაილს. არის ჩემთვის არაფერი არ იცით. გინიეთ ეს ვინმე? ერთი მეშოკი შემედი. Რაიმე Плакаты вин гаагра. Калбатано, ეს плакаты вин гаагра ხა? ეს ახუთი ნომერი, საარჩევნო. Вин гаагра თუ იცი? თქვენგან ნებართვა იყო? თქვენგან ნებართვა იყო? არა, კითხეს. რა არ უნდა გაეკრა? არა, გეკითხებით, თუ აიღეს თქვენგან ნებართვა. რაც შეხება კეთო საკუთებებზე სახლებზე შნობებს თორე გამოკლას ეს მათვის თუ მათი თანხმობა არის ამ შემთხვევაში შეუძლიათ და რაც შეხება სტენდებს ამისთვის ქალაქის იერსახე რო არ დამახინჯდეს ან ყველა სტოლბაზე ყველა ქუჩაზე რო არ იყოს აკრული და დამახინჯებული შენობები ამისთვის არის გამოყოფილი სტენდები თუმცა ისინი ამით ასარგებლობენ და არის ყოველნების სტოლში ცარიელი საჩვენო კავლობის დარგობასთან გვაქვს საქმე ამისთვის სპეციალურად ადგილობრივმა ხელისუფლებამ გამოყო სპეციალურად გაკეთებული დაფები სადაც უნდა გაეკრას ყველა წინასაარჩევნო პლაკატები და არა სტოლბებზე და სახლებზე 56-ე მოკლეს მეორე პუნქტი არის კონკრეტულად არის ჩამონათვალი სად შეიძლება გაეკრას სააგიტაციო მასალა არ შეიძლება კონკრეტულად წერია მეორე პუნქტში საკულტო შენობებზე, ადმინისტრაციული შენობებზე, მოკლედ ინტერიერში, ასევე ექსტერიერში, პოლიციის შენობებზე და მოკლედ ასე, სახელმწიფო ესეთ სტრუქტურებზე, ხო, და საგზაო ნიშნებზე. შეიძლება გაიკრას კერძო სახლებზე, ოღონდ მხოლოდ და მხოლოდ მეპატრონის ნებართვით. მაგრამ მეპატრონები აცხადებენ, რომ მათ ამის შესახებ არაფერი არ იცით. ხო, ეს გასარკვევია, იმიტომ რომ ჩვენ არ გვინახია ეგეთი ფაქტი, არ დაგვიფიქსირებია და აუცილებლად მივაქცევთ მაგას ყველაფერს.